უფრო ტროპიკული ხილის არომატები ვიდრე ათმის. ჩვენერია. კაიქლია ის. ყველა ღვინოს აქვს თავისი არომატი, თავისი გემო და ცუდი ღვინო არ არსებობს ბუნებაში, არის კარგი და საუკეთესო. აქ მეგონი ყველა საუკეთესოა. ურძნის სუნი მომდის რაში რაც არა ჩეულობი. შავი ქლია ის. ნამდვილად მომდის სუნი. სუპერ, ეს ძალიან მაგარი. მაყვლის. ჩვენია. სასარგებლო რომ არის ეგ ვიცი ნამდვილად. ძალიან ბევრი დადებითი შემოსავლობა აქვს ამას. სიამოვნებს ხოლმე მაგალითად ერთი ჭიქა, ვთქვათ ნახევარი ჭიქა, ძილისინ ძალიან სიამოვნებს.